კომპანიამ ზადარის თანამშრომელთა პასუხისმგებლობის გათავისებისა და სრული კონსენსუსის შემთხვევაში ჭიათურის მაღაროების მაღაროელების მართვაში გადასაცემად. ამის შესახებ ჯორჯიან მანგანეზის მიერ გამოქვეყნებულ განცხადებაში ანათქვამ. კომპანია გადაწყვეტილებას გაფიცული თანამშრომლების ჯანმრთელობაზე ზრუნვით ხსნის. კომპანიისთვის თანამშრომლების ჯანმრთელობის დაცვა და მათი უსაფრთხოება ჩვენი მთავარი ღირებულებაა. ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, კომპანია ეხმაურება მიმდინარე აქციებზე არაერთგზის გაჟღერებულ მოთხოვნას, რომ ჭიათურის მაღაროები მაღაროელებს გადაეცეთ. ჩვენი მიზანია შექმნილი კრიზისული სიტუაცია დროულად მოგვარდეს, შეწყდეს პროტესტის რადიკალური ფორმა, თანამშრომლების სამუშაო პროცესს დაუბრუნდნენ, აღდგეს ქალაქის ყოველდღიური ცხოვრების რიტმი. ამისათვის კომპანიამ ზადარის თანამშრომელთა პასუხისმგებლობის გათავისებისა და სრული კონსენსუსის შემთხვევაში ჭიათურის მაღაროები მაღაროელებს მართვაში გადასცეს. ჩვენი ანაზღაურება უნდა იყოს ღირსეული, ეს არის ჩვენი მოთხოვნა და არა ბიზნესის მართვა. ასე გამოეხმაურნენ ჯორჯიან მანგანეზის შეთავაზებას გაფიცული მაღაროელები. ისინი პროტესტს განაგრძობენ და კვირას საღამო 7 საათზე რუსთაველის გამზირზე აქციას აანონსებენ. ჩვენ წამოვედი თბილისში, რათა ჩვენი აზრი დაგვეფიქსირებია მთავრობისთვის. გამოგვეხატა ჩვენი რეაქციები და გვეთხოვა გამოსავალი გზები მთავრობისთვის, თუმცა ამ დროისთვის რამე შედეგებზე ვერ გავედით. შედეგად მივიღეთ ის, რომ დაემატა 4 მოშიმშილე უკვე მესამე რეაქციის ფარგლებში. ამიტომ ყველას მოგმართავთ, როგორც პედაგოგებს, ექიმებს, სტუდენტებს განსაკუთრებით, თქვენი გვერდით გომა ჩვენთვის აუცილებელია და ამიტომ ყველას ერთად კვირას საღამო 7 საათზე კეპატიჟებით ჩვენთან პარლამენტის წინ აქციაზე. ჭიათურაში გაფიცული მაღაროელების პროტესტი უკვე 18 დღეა გრძელდება, 10 მათგანი 12 დღეა შიმშილობს. ერთ-ერთი მოშიმშილე გუშინ გვიან ღამით შეუძლოდ გახდა და ის სასწრაფო დახმარების ჯგუფმა საავადმყოფოში გადაიყვანა. პარალელურად აქციები გრძელდება რუსთაველის გამზირზეც. პარლამენტის წინ მაღაროელებს კარვები აქვთ გაშლილი, რომელშიც 4 გაფიცული მესამე დღეა შიმშილობს. მაღაროელები ხელფასების 20%-ით გაზრდას და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ამ დრომდე უშედეგოდ ითხოვენ.